რა სისტემით ჩატარდება არჩევნები. 2024 წლის 26 ოქტომბერს საქართველოს მოქალაქეები პარლამენტის 150 დეპუტატს სრულად პროპორციული წესით ავირჩევთ. პარლამენტში მხოლოდ ის პარტიები მოხვდებიან, რომლებიც ამომრჩევლის მინიმუმ 5%-იან მხარდაჭერას მოაგროვებენ. სხვა შემთხვევაში თქვენი ხმები დაიკარგება. შენი ხმა დაიკარგება, თუ ისეთ პარტიას გააფერადებ, რომელიც 5%-იან ბარიერს ვერ გადალახავს, ან ბიულეტენს რამენაირად გააფუჭებ. მაგალითად, ერთზე მეტ პარტიას გააფერადებ, ან საერთოდ ყველას გადახაზავ. Модит магалитзе ухснат ра принципит гаданацлдеба мандатები პარტიებს შორის. თქვათ 5%-იანი ბარიერი ჯამში 5-მა პარტიამ გადალახა. მათ მიერ მოპოვებული ხმების ჯამი კი 1000-ია. ცვანე, ლურჯ, იასამნისფერ, ყვითელ და წითელ პარტიებს შორის კი ხმები შემდეგნაირად გადანაწილდა. გამოთვალოთ, რამდენი მანდატი შეხვდება თითოეულ პარტიას ამ მაგალითზე. ამისათვის თითოეული პარტიის მიერ მოპოვებული ხმები უნდა გავამრავლოთ 150-ზე, ანუ პარლამენტში არსებული მანდატების ჯამზე და გავყოთ ყველა პარტიის მიერ მიღებული ხმების ჯამზე, ანუ ამ შემთხვევაში 1000-ზე. შესაბამისად, წითელი და მწვანე პარტიები პარლამენტში 30-30 მანდატს მოიპოვებენ, ყვითელი და იასამნისფერი 15-15, ხოლო ლურჯ პარტიას 60 მანდატი ერგება. ახლა კი გეტყვით, ვინ იგებს პროპორციულ არჩევნებს. ის, ვინც არჩევნებში ყველაზე მეტ ხმას მოაგროვებს, ავტომატურად ვერ მოიპოვებს მთლიან ძალაუფლებას. მეტიც, მან შესაძლოა დამოუკიდებლად მთავრობაც ვერ დააკომპლექტოს, რადგან პარლამენტში საკმარისი რაოდენობის დეპუტატები არ ჰყავდეს. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით, მთავრობის დასაკომპლექტებლად საჭიროა პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერა, ანუ 76 დეპუტატის ხმა. ჩვენს მაგალითს რომ დავუბრუნდეთ, მართალია ლურჯმა პარტიამ არჩევნებში ყველაზე მეტი ხმა მიიღო, თუმცა მას მხოლოდ 60 მანდატი ერგო, რაც საკმარისი არ არის პრემიერ-მინისტრისა და მისი მთავრობისთვის ნდობის გამოსაცხადებლად. პროპორციული არჩევნების ხიბლი სწორედ ესაა. საუკეთესო შედეგის მქონეს ყველაფერი არ მიაქვს. შეიძლება დარწმუნებული არ ხარ, რომ შენ მიერ მხარდაჭერილი პარტია ხმათა უმრავლესობას მოაგროვებს, თუმცა ეს არ უნდა გახდეს არჩევნებზე არწასვლის მიზეზი. ამ არჩევნებში პარლამენტში შესული სხვა პარტიებიც მნიშვნელოვან როლს ითამაშებენ ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. მეტიც, გადამწყვეტი ხმა მთავრობის დაკომპლექტებაში შესაძლოა სწორედ მათ ხელში აღმოჩნდეს.